ცოდნის გარეშე არ არსებობს პროფესიონალი. განათლებული მოქალაქის გარეშე არ არსებობს ძლიერი ქვეყანა. ვისაუბროთ მნიშვნელოვანზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. Radio Imedis ეთერშია საუბრები განათლებაზე. Teiko Anchaparidze-სთან ერთად. გადასემის სპონსორია სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტი. დაიწყე აქ. Მისამართი: კალისტრატე ქუთათელაძის ქუჩა ნომერი 3. ტელეფონი 032-242-2252. ვებგვერდი: www.saboni.edu.gr. მოგესალმებით, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით გადაცემით საუბრები განათლებაზე. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარ თამარ მახალაშვილს, განათლების ხალისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორს და დღეს ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. ეს არის ერთგვარი შეჯამება 2021 წლის და ასევე უახლესი სამომავლო გეგმები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მადლობა თქვენ. ჩვენი გადაცემის სტუმარი, სანამ კონკრეტულად დავიწყებთ გარკვეულ თემებზე საუბარს, მანამდე მინდა გკითხოთ თქვენ თავად რით გამოარჩევთ 2021 წელს, იმიტომ რომ საკმაოდ აქტიურები ყავით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული გამოწვევების წინაშე ვიდექით გულისმო პანდემიას. მოგესალმებით, ეიკო, მივესალმებით ჩვენ სვენელს და მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ ინტერესდებით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემით. ჩვენი ქვეყნისთვის და აი კითხვა რომელიც მე თქვენ დამისვით, ასე შევაჯამებდი და ერთი ფრაზა რომელიც ახლა თავში მომდის, არის ის რომ ჩვენ გამორჩეულები 2021 წელს ვიყავით იმით რომ აბსოლუტურად სხვა სტანდარტი დავამყარეთ თანამშრომლობის, გამჭვირვალობის და ძალიან კარგად გაიაზრა მთელმა განათლების ხარისხის ცენტრმა და განათლების ხარისხის განვითარებაში ჩართულმა ყველა მოთამაშემ რომ გამჭვირვალობის თანამშრომლობის და ურთიერთმოსმენის კულტურის გარეშე განათლების ხარის ცალკე ერთი უწყება ვერ და არ ქმნის. ამიტომ აი 2021 წელი ამას მხოლოდ ჩემს შთაბეჭდილებას არ გეუბნებით, ვიცი უკუკავშირებითაც რომ თავარი ჩვენი მიღწევა 2021-ს რომელიც მე კონკრეტულ საქმეებში რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასე ვთქვათ გამოიხატა, თავარი ეს იყო და ამ საქმეების ხარისხის და რაოდენობაც რომელსაც ჩვენ დღეს აქ ვერა ყველაფერს ვერა, მაგრამ ჩამოვთვლით თავარი ეს იყო სწორედ რომ ჩვენ ვისწავლეთ, სხვა დონეზე ავიყვანეთ და ეს კულტურა ჩამოვიყალიბეთ, რომ ცალკე განათლების ხარისხი ერთი უწყებისგან არ იმართება. აი ამ პროცესში ყველა მონაწილე უნდა იყოს ჩართო, ჩვენ ერთმანეთს უნდა მოვუსმინოთ. მე მახსენდება თქვენი ერთ-ერთი ბოლო განცხადება, რომელიც გავრცელდა სოციალურ მედიაში, ასევე თქვენს ვებგვერდზე გამოქვეყნდა, როდესაც თქვენ მოუწოდებდით საზოგადოებას, მათ ვისაც მართლა უნდა რომ განათლების სფეროში რეალური ნაბიჯები გადაიდგათ, მიიღოთ მონაწილეობა სკოლის ხარისხს ეხებოდა, ხო, უშუალოდ. აი ეს რატომ თეიკო? და ძალიან მნიშვნელოვანი მოწოდება იყო და ვიცი რომ საკმაოდ დიდი გამო 800 აპლიკანტმა მიიღო მონაწილეობა, ანუ ეს ძალიან მაღალი ციფრია, ძალიან მაღალი ციფრია და რატო ჩავთვალე საჭიროდ, მოდი პირდაპირ გეტყვით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პოლიტიკა ასეთია, გახსნილობა, მხარდაჭერა და ამაზე ჯობია ალბათ ხუებმა ისაუბრონ, ეხა საკუთარ ამაზე როარ გამოგვივიდეს, ხო, საკუთარ მიდგომებზე საუბარი. იმდენად მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ვიწყებთ ზოგადი განათლების ხარისხის უზრუნველყოფაში და საჯარო სკოლების ავტორიზაციას, რომ გვენდონ და დაიჯერონ ადამიანება, რომ ვისაც გული შესკივა და მოსდევს შესაბამის ცოდნა და კომპეტენცია, რომ ემსახუროს ზოგად განათლებას, რომ მართლა ყველას ვეძახით, მართლა ყველას ვიხმობ, მართლა თითოეული მასწავლებელი გვაინტერესებს, თითოეული პროფესიონალი, რომელმაც იცის ეს თემა და ეს სფერო, დიახ, მეგულება, მართლა მეგულება, ყველა რეგიონში, ბევრ სოფელში, არა მხოლოდ თბილისში და დედაქალაქში, გულანთებული მასწავლებლები, არა მხოლოდ გულანთებულები, არა შესაბამის ცოდნით და კომპეტენციით რომ მოდიან და მე ჩავთვალე რომ უბრალოდ კონკურსის გამოცხადება შეიძლება არ ყოფილიყო საკმარისი და მათ პერსონალურად ვუხმე რომ მოდით გვენდეთ ხართ ჩვენთვის საინტერესო. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ განათლების ხარისხი, რომელზეც ასე ხშირად საუბრობთ, თქონია რომ სადღაც არის ოლიმპოს მთაზე, სიტყვაზე ვამბობ და ჩვენ არ შეგვიძლია ამაში მონაწილეობის მიღება და ის პოლიტიკა, რომელსაც თქვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში ატარებთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ამ კუთხით თვითონ ჩვენგანს გაგვიჩნდა იმის ამბიცია, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი პატარა აგური შევიტანოთ ამ ნიშნულობაში. ზუსტად ასეა, და აი 400 აპლიკანტი იყო შემოსული და ორი დღით
ადრე გავაკეთე ეს მიმართო და 800-მდე ავიდა და მე პირდაპირ იყო ზარებიც რომ ძალიან გვინდა და დიდი მადლობა და შემდეგ ანუ რისი თქმა გვინდა ჩვენ რომ კიდევ ერთხელ აქვე ვეუბნები ჩვენს მოსახლეობას ჩვენს ქვეყანას იმიტომ რომ განათლებაზე დგას მეგობრებო ყველაფერი და ამ განათლებას შესაბამის ხარისხიან განათლებაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ დღეს ხო ამიტომ ამ პროცესში თითოეული თქვენთაგანის მონაწილეობა არის მნიშვნელოვანი კი არა გარდაუვლად საჭირო სხვა შემთხვევაში თუ კი ყველა მოთამაშემ და ამ ყველა მოთამაშეში ჩვენ ვსაუბროთ პოლიტიკის განმახორციელებელი დაწესებულება თვითონ ექსპერტია ეს საბჭოა თუ მშობელია თუ მოსწავლეა თუ სტუდენტია ყველა ერთად ვქნით ჩვენ განათლების ხარეს და ვინ გამომრჩა მითხარით მთელ მოსახლეობას მოუწოდე ახლა იმიტომ რომ აი ამ ჩამონათვალში აუცილებლად რომელიღაცა პოზიცია და მდგომარეობა ყველას გვიჭირავს ესეა თუ არის ის რაც ჩვენ დღეს არ მოგწონს ჩვენ საზოგადოებაში იგივე პოლიტიკურ ცხოვრებაში თუ ასე შემდეგ ეს ყველაფერი მოდის ისევ და ისევ განათლებიდან ამიტომ თითოეულ ჩვენგან შეუძლია მართლაც გარკვეული წვლილი შეიტანოს და კიდევ ერთი ამ თემას ჩვენ ისევ დაუბრუნდებით მაგრამ აი მღიაობაზე და ცენტრის პოლიტიკასთან მიმართებაში ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ 2002 წლის ამოქმედო გეგმა 22 სამოქმედო გეგმის განხილვა არის ესე საჯარო ხო იმიტომ რომ თქვენ განიხილავთ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან და როდესაც შენ ხარ დაწესებულება სტრუქტურა რომელსაც ექსკლუზიური უფლება გაქვს ქვეყანაში გაქვს ჩაბარებული განათლების ხარისხი და თითოეულ დაწესებულებას განათლების ნებისმიერ საფეხურზე ეს არის სკოლა პროფესიული თუ უმაღლესი მოუწოდებ რომ კონკრეტული სტანდარტებით რომელიც არის ევროპულ სტანდარტებთან იცით თქვენ და ამაზე ვისაუბრებთ შესაბამისობაში როცა უმაღლეს განათლებაზე პროფესიულზე ვსაუბრობ სკოლას ეხლა ვიწყებთ იცით თქვენ რომ ახალი რეფორმას ვიწყებთ და ეუბნები რომ კონკრეტული სტანდარტის მიხედვით შენ უნდა გქონდეს შენი გამჭვირვალე სისტემა უნდა იყოს აუცილებლად უზიარებდეს შიგნით უნდა იყოს თვითონ გაზიარებული ნებისმიერი შენი სამოქმედო გეგმა სტრატეგია შენ უნდა იძლეოდე ამის მაგალითს ამიტომ ყველა დაინტერესებულ მხარესთან არა მხოლოდ სტრატეგია გავაზიარე ჩვენ 5 წლიანი კონკრეტული წლის სამოქმედო იცით რა საინტერესო უკავშირები მივიღეთ და ხდება ხო ამის გასავლელი ინება ამიტომაც ხო ეს კი არ არის რომ აი ნახეთ მოდი ჩვენ ეხა შეგვაქეთ როგორ გიზიარებთ სამოქმედო რა არის ახლა ამის მიზანი ეს არის ყველაზე მთავარი ამბავი აქ რომ არა მხოლოდ გამჭვირვალეთ ეს Facebook-ზე და კონკრეტულ გვერდზე ესეც დაიდებოდა რა თუნდა ამას ესე გაზიარებო თუ მინდა შევალ და წავიკითხავ როგორი სამოქმედო გეგმა ხარისხის ცარა უკუკავშირებით შემდეგ მიღებული უკუკავშირებით რა საკვირველია ხდება ამ ყოლაფრის რევიზია და ეს არის მნიშვნელოვანი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მოდით დავიწყოთ ესე 2021 წლის შეჯამებით მოდით დავიწყოთ რაღაცნაირად რომ გამოვყოთ საფეხურები და ჯერ სასკოლო განათლება ჩვენ წინა გადაცემა მიუძღვენით აი ამ მნიშვნელოვან თემას მაგრამ მინდა რომ აი თქვენი პოზიციაც დააფიქსიროთ იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმას გეგმავს ქვეყანა ამ მიმართულებით სასკოლო განათლების ხარისხის კონტროლის კონტროლი ცოდი სიტყვაა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია მე მყავს მეხუთე კლასელი ორი ბიჭი ტყუპები შვილები თქვენს გყავთ შვილები ყოველას გყავს და როცა მეკითხები რომ აი დედა ნუ ერთს აქვს ხოლმე განსაკუთრებით ეს თიმიდგომა რომ აი სულ გვიან შემოდიხარ სახლში სულ არ ახარ და მეორის პასუხია რომ დედა ემსახურება არა ორ ბავშვს და ორ შვილს არამედ ძალიან ბევრ ბავშვს ამ ქვეყანაში როცა ჩვენ ზოგად განათლებაზე ვსაუბრობთ მეგობრებო მთლიან სრულად საქართველოს მიდა ვესაუბრო ჩვენს დებს მეებს ჩვენ ოჯახს ჩვენ ქვეყანას რომ თავარი უმთავრესი არის ყველა მერთად მივხედოთ ჩვენ ზოგად განათლებას ჩვენ შვილებს ჩვენს მომავალ თაობას ამიტომ ეს პოლიტიკა ძალიან კარგად გვაქვს ჩვენ გააზრებული რა გვაქვს გასაკეთებელი ზუსტად ვიცი თეიკო საიდან გვაქვს დასაწყები აი აქაც ის პათოსი მინდა გავაგრძელო შორს ვართ იმ აზრისგან რომ მხოლოდ ჩვენ მიუხედავად იმისა რომ შესაბამისი ცოდნით შეიარაღებული იცი თქვენ ადამიანები მუშაობენ და არა მხოლოდ ცოდნით იდეალისტები თავის საქმეზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები მუშაობენ ხარისხის სენჩი შორს ვართ იმ აზრისგან რომ ეს ჩვენ შეგვიძლია თქვენ გარეშე ეს არის გამორიცხული ამიტომ ყველამ ერთად უნდა გადავწყვიტოთ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ პოლიტიკის განმახორციელებელმა ჩვენმა სამინისტრომ გადაწყვიტა რომ ერთხელ და სამუდამოდ გარე ხარისხის შეფასებაზე როცა ვსაუბრობთ ვიწყებთ საჯარო სკოლების ავტორიზაციას, ანუ შეფასებას, შემოწმებას ხარისხისას და ამას როგორ აკეთებს ნახეთ მთელი კონცეფცია ლოგიკა და დამოკიდებულება რა არის ამაზე ბატონო კახავ ერაძემ შვენი რად გადასარევად ისაუბრათ ვცლადაც მაგრამ ერთი სიტყვით შეიძლება ერთი რამე კიდევ ერთხელ გითხრა და გავმეორდე რომ რა იყო ჩვენი ამოსავალი ჩვენი ამოსავალი არის რომ ვიცოდეთ
რა ხარისხია პირველ რიგში საჯარო სკოლებში. ვიცოდეთ და დავეხმაროთ დაწესებულებას, პირველად მოხდება, რომ სისტემა მთლიანობაში დაინახავს თვით შეფასებით, სად რა ტიპის გამოწვევა გვაქვს. Და დღეს თუ თითოეული სკოლის მასშტაბით თუ ვიმშელებთ, სკოლის დირექტორზეა მხოლოდ დამოკიდებული, აქტიურებს თუ არ აქტიურებს. ხა მთხა დამაზე არ არის, სისტემა მიცის, სად აქვს ინფრასტრუქტურული ნაწილი მოსაწესრიგებლად, მაგრამ აქ უკვე სისტემა მთლიანობაში დაინახავს და გადაინაწილებს მისი კომპეტენციის ფარგლებში პასუხისმგებლობებს, მაშასადამე რა პრობლემები აქვს კონკრეტულ სკოლას და რა არის გასაკეთებელი. ეს არის ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, მასწავლებლის გამომზადება, გადამზადების თვალსაზრისით იქნება, თუ ზოგადად პოლიტიკის განმახორციელებლის სამისოს მაშასადამე რა აქვს გასაკეთებელი. ჩვენი სამოქმედო გეგმები სრულ ჰარმონიაში იქნება ერთმანეთთან. ესე იგი, ჩვენ ვიწყებთ შეფასებას პირველ რიგში და არანაირი თვით მიზანი და მიზანი ჩვენი ვერ იქნება, მოდით ვნახოთ, რომელი სკოლა არ არის შესაბამისობაში და დავხუროთ. ეს არის წარმოუდგენელი ამბავი, ხო? ჩვენი მიზანია განვავითაროთ და გავაძლიეროთ სკოლები. და უფრო მეტის, კერძო სკოლები, რომლებმაც იციან ეს კულტურა და ეს მექანიზმი რა არის, გარე ხარისხის შეფასება და ავტორიზაცია, იქაც ეს სკოლები შეფასდებიან უკვე ახალი სტანდარტებით. თავად გამოწვევა რა არის, აი ამ რთულ, მაგრამ საინტერესო გზაზე, იმიტომ რომ თვისობრივად იცვლება კულტურა, ხო? აი რაღაცა ურთიერთობის, სხვა ტიპის კომუნიკაცია ქვენ გაეცით ეკო პასუხი. კულტურა იცვლება და ეს არის მთავარი გამოწვევა და აი ამ კულტურის შეცვლის დროს სეგმენტი, რომ აი ხა მე დავასახელ, რომ ეს იქნება მასწავლებელი, ეს იქნება გამიჭირდება, იმიტომ რომ მოდით ვიყოთ რეალისტები. ის რა ჩვენ ვიცით, ეს არ არის საკმარისი. ჩვენ უნდა დავინახოთ თითოეული სკოლის კონტექსტში, მე თქვენთან რომ მოვალ, ან სხვა მოვარ ვიცი, 2023 წელს თვით შეფასებით. აი მე რა უკვე ჩვენ შეგვიძლია, მე თქვენ წარმოგიდგეთ ანალიტიკურ დოკუმენტს, სადაც გეტყვით, რომ 2086 სკოლის ფარგლებში ძირითადი პრობლემა არის ეს, შემდეგ არის ეს, შემდეგ ეს, ამას როგორ აგვარებს, ვირა პასუხისგებლობას იღებს. დღეს ამას მხოლოდ ვიწყებთ. მინდა გკითხოთ, აი როგორც მშობელმა და ჩვენ მშობლებს რომ ვუთხრათ, აი რა შედეგი იქნება, აი როდესაც ეს საინტერესო გზის დასასრულს, ანუ ეს არ იქნება დასრულებული, იმიტომ რომ მოკლევადიან, იმიტომ რომ გრძელვადიან მიზნებზე გადიხართ, მაგრამ აი მშობელმა რო კონკრეტულად დაინახოს, მისთვის რა არის მთავარი აი ყველაფრის? მშობლებს მინდა მიუმართო და უთხრა, რომ კიდევ ერთხელ ეს დიდი გზა, დიდ მდინარეში შევდივართ. Und ერთი შემიძლია დაგპირდეთ მეგობრებო, რომ ამ დინარის ნაპირს ჩვენ ხედავთ, როგორ გავცუროთ, მაგრამ ამ დინარეს ჩვენ ცალკე ვერ გავცურავთ. ამაზე თავიდანაც ვისაუბრე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ერთად გვაქვს ეს გზა გასავლელი, ეს ჩვენ გვიღირს, ყველას ერთად უნდა გვიღირდეს, იმიტომ რომ ჩვენ მომავალ თაობაზე ვსაუბრობთ. 2-3 წელიწადში ეს შედეგი ვერ დადგება, ლოგიკურია, იმიტომ რომ ჩვენ ხო კულტურის შეცვლაზე ვსაუბრობთ, მენტალობის შე, ჩვენ საიდან გვაქვს დასაწყები? პირველი იქიდან, რომ უნდა დაიჯეროთ, რომ ამას ჩვენ შევძლებთ და ერთად გავაკეთებთ. აქედან გვაქვს დასაწყები. 10 წლის, 12 წლის ინტერვალში ჩვენ ამ შედეგს აუცილებლად ვნახავთ ყველა ერთად და ძალიან გთხოვთ არა, პირდაპირ მოგიწოდებთ, რომ ეს არის ჩვენი ვალი, თანამშრომლობა მაქსიმალური ამ ნაწილში, რომ თქვენი შვილები წავიდნენ ისეთ სკოლაში და აქვე მინდა, როგორც ხარისხის ცენტრის ხელმძღვანელმა გითხრათ, რომ დღესაც ძალიან ბევრი სკოლაა, უბრალოდ ჩვენ ხარისხის მექანიზმებს გუთ არც შეგვიფასებია და შეგვიმოწმებია, ხო, ავტორიზებულად ჩათვლილი იყო და მხოლოდ რესურს ცენტრები კურირებენ ამ მიმართულებას. როგორც გარე ხარისხის შემფასებლები პირველად გავაკეთებთ ამას, რომ რეალურ პრობლემებს ვნახავთ. აუცილებლად გადავცურავთ ჩვენ ამ დინარეს, იმიტომ რომ იქ ჩვენ გველოდება ჩვენი მომავალი თაობის ხარისხიანი განათლება. ეს ერთად ყველას გვაქვს გასაკეთებელი, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არანაირი აზრი არ აქვს ნებისმიერ სფეროში თანხის აკუმულირებას და ჩადებას, ვერც ერთ სეგმენტში, ვერც ერთ სფეროში აზრი არ ექნება, თუ შესაბამისი განათლების მქონე კადრები, კონკურენტუნარიანები, ხომ? არ გავზარდეთ. და მთავარი, სკოლამ ვინ უნდა გაზარდოს, თეიკო? მოქალაქე. პირველ რიგში მოქალაქე, რომელმაც იცის, გააზრებული აქვს, რა აქვს გასაკეთებელი. შეიძლება ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, ჩვენ კი ხარისხიან განათლებას შევთავაზებთ, ვიღაცამ უფრო მეტი მოსწრებით ისწავლოს ან ნაკლებით, მაგრამ უნდა გაზარდოს სკოლამ პირველ რიგში მოქალაქე. და რა, სკოლა არის თქვენი თანამოაზრე აი ამ დიდ და მნიშვნელოვან გზაზე? ჩვენ ასევე ეს კონცეფცია ყველა სკოლას წარუდგინეთ. იცით როგორი ბედნიერები არიან? არის ცოტაში მე სად მხედავთ როგორ, მაგრამ მზაობა აქ აბსოლუტურად ყველა სკოლას. გადაცემაში ახლა რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.
რადიო იმედის ეთერშია საუბრები განათლებაზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. გადაცემის სპონსორია სულხან საბაორბელიანის უნივერსიტეტი. დაიწყე აქ. მისამართი: კალისტრატე ქუთათელაძის ქუჩა ნომერი 3. ტელეფონი 032-242-2252. ვებგვერდი: www.sabouni.edu.gr. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. სპეციალური პირობები სვის კაპიტალის იპოთეკურ სესხზე. მიიღე 100,000 ლარამდე თანხა ნებისმიერი საკრედიტო ისტორიით და ნებისმიერი მიზნობრიობით ერთ დღეში. გამოიყენე შესაძლებლობა და ისარგებლე საუკეთესო პირობებით. ესტუმრე სვის კაპიტალს დღესვე. ანდარეკე 2-300-300. სიახლე ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯისგან, გიორგი ჯავრიშვილის საქველმოქმედო ფონდი და კლინიკა ოფთალმიჯი აცხადებს თვალისუფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-113-113. არქიში საახალწლო სურვილები სრულდება. ახლა საუკეთესო დროა სახლის შესაძენად. მხოლოდ დეკემბრის ბოლომდე არქიში წლის საუკეთესო შეთავაზება გელოდება. 17,000 ლარამდე ფასდაგლება, 17 წლამდე განვლადება და არანაირი პირველადი შენადანი. აიხდინე საახალწლო ოცნება. შეიძინე ახალი სახლი და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. დაგვირეკე დღესვე 2-602-602. გიმწვავდა ბუასილი, დეტრალექსი, ზუსტად ის არის, რაც შენ გიშველის. ნუ დააჭდები სიმპტომებს, დაემშვიდობე სისხლდენას, ტკივილს, შეშუპებას უმოკლეს დროში. იკითხე 18 ტაბლეტიანი შეფუთვა ბუასილის მწვავე ეპიზოდისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. დაისავე ხის მასალა მარტივად, ნებისმიერი რთული პირობებისაგან. ეკოუდიკ თავაზობთ ალტაქსის ხის დასამუშავებელ ლაქს, ზეც და საღებავს, ასევე ხის მასალის დაცვის საშუალებებს, ანტისეპტიკს, ხის ჭიის და ცეცხლის საწინააღმდეგო ხსნარს. გვესტუმრეთ წყალსადენის ქუჩა ნომერ 21-ში. დაგვიკავშირდით 2-47-44-22. ვებგვერდი ecowood.gr. PSV-ში გრანდიოზული გათამაშება დაიწყო. გერმანული ბრენდის Sebamedis ყოველ 35 ლარიან შენაძენზე მიიღე გათამაშების ერთი ბილეთი და შანსი. მომენტალურად მოიგო უამრავი პრიზიდან ერთ-ერთი. საყოფაცხოვრებო ტექნიკა ან Sebamedis მოვლის საშუალებები. არ გამოტოვა Sebamedis გათამაშება ექსკლუზიურად PSV-ში. 2-33-559. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. რადიო იმედის ეთერშია საუბრები განათლებაზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. გადაცემის სპონსორია სულხან საბაორბელიანის უნივერსიტეტი. დაიწყე აქ. მისამართი: კალისტრატე ქუთათელაძის ქუჩა ნომერი 3. ტელეფონი 032-242-2252. ვებგვერდი: www.sabouni.edu.gr. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს თამარ მახალაშვილს, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორს და არ გვაქვს ბევრი დრო, ამიტომ მინდა ბევრი მნიშვნელოვან საკითხზე ვისაუბროთ. მოდით ახლა ვისაუბროთ უმაღლესი განათლების შესახებ. რა გაკეთდა 2021 წელს და ვიცი რომ ამ მიმართულებით 2021 წელსაც მნიშვნელოვანი ცვლილებები იქნება. 2021 წელი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი უმაღლესი განათლებისთვის. პირველ რიგში ყველამ კარგად იცის თემა მოსახლეობამ, რომ ჩვენ ვართ ენქას წევრი და ენქა არის უმაღლესი განათლების ხარისხის ევროპული ქსელი და ძალიან დიდი მიღწევა იყო ქვეყნისთვის და შესაბამისად აი ამის მისაღწევა ძალიან ბევრმა ადამიანმა იშრომა წინა წლებში, ხომ? მაგრამ ჩვენ 2021 წელს ჰქონდა მონიტორინგი ენქას. ანუ ჩვენ ვექვემდებარებით მონიტორინგს, ხო? დღეს არის ხოლმე შეკითხვები აი აკრედიტაცია, ავტორიზაციის საჭიროებასთან დაკავშირებით, არის თუ არა გარე ხარისხის შეფასება საჭირო. თვითონ ჩვენც კი ხარისხის ცენტრი, რომელიც ენქას წევრი ვართ, ვექვემდებარებით ბარებით მონიტორზე, ძალიან დიდი გზა გავიარეთ და მივიღეთ ძალიან ძალიან მაღალი შეფასება და მინდა ყველა გავახარო. იქ სადაც მეწილი შეფასებები ქონდა, მანამდე ესეთი სკალა არსებობს, მეწილი ნაწილობრივი, მაგრამ ვიყავით ჩვენ წევრი, რა საკვირველია მაინც ენქასი, იქ შეფასებებმა მაღლა აიწია და ჩვენი მუშაობის ხო შეიძლება რა გითხრესიცით რომ ამ ჩვენმა ევროპელმა ექსპერტებმა რომ ღამეროდის გძინავთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს ჩვენი რეჟიმი მუშაობის ხარისხის ცენზე კი არ საუბრობ ხოლმე. ზოგადად ეს ჩვენი რეჟიმი სამუშაო პროცესი
პროცესი ცოტა რომ გადაიყვანეს და გადაიანგარიშებს დღეების რაოდენობა და შესრულებული სამუშაო ეკითხები დასვეს. მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რამ გვა კიდე გასაკეთებელი 22 წელი არის ეტაპი გარეხარისხის შეფასებაში, გარეხარისხის უზრუნველყოფის უმაღლეს განათლების მიმართულებით, როცა ჩვენ გადავდივართ ეს კლასტერი სიტყვა კი არ მოგწონს და ჩვენ პიარ და თუ კობახცეს უმეუბნება დარგობრივი სიტყვა ახსენე, მაგრამ ნუ კლასტერულ აკრედიტაციაზე. დარგობრივი აკრედიტა კარგით ხო, ესე უბრალოდ კლასტერული წერება ეხა კანონში და ამიტომ შესაბამისად ესია. კი, ეს ხარკთან არის აღარას უცხდება უკვე კლასტერული, ეს რას ნიშნავს? მარტივ და გასაგებენაზე რომ ვთქვა, სივრცეში 1700 პროგრამა გვაქვს ჩვენ აკრედიტებული მთლიანად. და დაწესებულებებს რიგ შემთხვევაში წლის განმავლობაში უწევდა დიდი რაოდენობის პროგრამების ისი თქვენო პროგრამები არის 7 წლიანი და 4 წლიანი ხო აკრედიტაცია აღარ დაუძრომანდები ამაზე ახალი პროგრამა 4 წლიანი და რეაკრედიტაცია 7 წლიანი მაგრამ თვითონ ხარისხის უზრუნველმყოფის აგენტოსთვის წლის განმავლობაში 400-დან 500-მდე სააკრედიტაციო პროგრამა შემოდის ამას ხო შესაბამის რესურსი ჭირდება და იმ შესაბამის რესურსი შესაბამისი ხარისხი მოყვება და კითხვის ნიშნის ქვეშ დგება ეს საკითხი ამიტომაც და ბევრი, იმიტომ რომ ვიცი რომ ცოტა დრო გვაქვს, ბევრი მიზეზის გამოც იმისათვის რომ დაწესებულება მოახდინონ ადამიანურ რესურსის და ფინანსურ რესურსის კონსოლიდირება, ხარისხის ცენტრმა შეძლოს ხარისხიანად უზრუნველყოს პროცესები, ჩვენ გადავდივართ დარგობრივ კლასტერულ აკრედიტაციაზე. ეს რას ნიშნავს? კონკრეტული წლის მიხედვით, კონკრეტული სფეროს აკრედიტაციები იქნება მხოლოდ 2022-დან 28 წლამდე განლაგდება. 22-ში გვაქვს ჰუმანიტარული მიმართულების სფეროს აკრედიტაცია და თუ რომელიმე უნივერსიტეტს აქვს პროგრამა, რომელსაც 22-ში ეხლა უწევდა აკრედიტაცია და არ არის ჰუმანიტარული სფეროსი, მან უნდა იხილოს განრიგი მაშასადამე როდის მოუწევს აკრედიტაცია. ეს პროცესი არის ძალიან მნიშვნელოვანი და პილოტ და ამას ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა რომ მხოლოდ თეორიულად ფურცელზე გადმოვწერეთ ან შევქმენით, თქვენ იცით როგორ ქმნით ჩვენ ამას, ხო? ეს არის მუდმივი შრომობა დაწესებულებასთან, ყველა ჩართულ მხარესთან, მათას ვითვალისწინებთ და ასე, მაგრამ დავაპილოტეთ. ერთია მოგწონს ყველას ერთად რა წერია ფურცელზე და მეორე ეს როგორ მუშაობს. დაპილოტ და სამ დაწესებულებაში შესაბამის უკავშირებით უკვე ჩვენ გადავდივართ კლასტერულ აკრედიტაციაზე. ეს არის ძალიან დიდი ხარისხისკენ მიმართული გზა. ასევე მეორე უცებ უნდა გითხრათ რომ აკრედიტაცია სულ არის ხოლმე შეკითხები. არა აკრედიტებული პროგრამა და აკრედიტებული პროგრამა რა სხვაობა? ესე იგი არაკრედიტებული პროგრამები ჯერ კიდევ გვაქვს ჩვენ სივრცეში, თუ კი ავტორიზაციას იღებს დაწესებულება და ავტორიზაციის დროს აქვს მას დამატებული პროგრამები, სავალდებულო აკრედიტაცია ყველა პროგრამაზე არ არის, ეს არის რეგულირებადი, ეს არის სადოქტორო და ჩამონათვალია. ამიტომ სულ ცოტა, მაგრამ რაღაცა რაოდენობა პროცენტი არააკრედიტებული პროგრამებისა ჩვენ სივრცეში გვაქვს. ეს რას ნიშნავს? ცალკე აკრედიტაციით არ შემიმოწმებია ხარისხი, მაგრამ ავტორიზაცია მიღებული აქვს იმ დაწესებულებას ამ პროგრამებით. ამიტომ ყველა პროგრამის აკრედიტაციას ხდით ჩვენ სავალდებულოს და სწორედ ამ გეგმით, იმისათვის რომ რესურსის მობილიზაცია ლიზება შეძლოს დაწესებულება, კლასტერი როგორც წაყვება 22 ჰუმანიტარული, 23 ხელოვნება და ასე შემდეგ, აი იმ პროგრამას თუ კი აქვს კონკრეტულ სფეროში პროგრამა, რომელიც არ არის აკრედიტებული, მას მოუწევს რომ გაატაროს აკრედიტაცია. ეს უმაღლესი განათლების კუთხით აკრედიტაცია, აი ძალიან მოკლედ ხარისხის შეფასება. რა არის აკრედიტაცია? მოდით მარტივენაზე გადმოვთარგმნოთ. ავტორიზაცია არის დაწესებულების საგანმანათლებლო დაწესებულების სტატუსის მოპოვება, როცა ზოგადად ხდება ინსტიტუციის შეფასება. და რა არის აკრედიტაცია? საგანმანათლებლო დაწესებულების თავი კონტენტი არის ის პროგრამები, რომელსაც ჩვენ ვასწავლით, ხო? ცალ-ცალკე პროგრამების შეფასებას უზრუნველყოფს პროცესი აკრედიტაცია. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა პროგრამა, რომელიც ისწავლება საგანმანათლებლო დაწესებულებში და უნივერსიტეტებში, უნდა იყოს ასეთ ხარისხ გავლილი, ანუ აკრედიტებული და დღემდე თუ კი გვაქვს რაღაც რაოდენობის პროგრამა, სულ 150-ია, მაგრამ მაინც, რომელიც ავტორიზებულში ამ მხოლოდ არ არის აკრედიტებული, ჩვენ უზრუნველყოფთ სისტემა და ამას გავაკეთებთ წლების მიხედვით, რომ ეს მცირე ნაწილიც კი შეგვეძლოს თქმა და მარტო თქმა კი არა, კონდეს შეფასებული გარე ხარისხის შეფასების მექანიზმით, ანუ აკრედიტაციით. და ეს ამ მნიშვნელოვანია უმაღლესი განათლების ხარისხის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხარისხზე მსახურება. ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ აი ამ თემას რომ შევეხოთ, თვითონ აი აკრედიტაციის საბჭოში, რომლებიც კონკრეტულად უმაღლესის პროგრამებზე პროგრამის აკრედიტაციას განსაზღვრავენ, ამ საბჭოში ერთ
ერთ-ერთი შემავალი წევრი არის თავად სტუდენტი. ხო მართ არის? ძალიან მნიშვნელოვანია. აი სწორედ ენქას წევრობის შემდეგაც ჩვენი მთლიან შეიცვალა ეს კულტურა. აი ცალკე რა მოხდა, რა შეიცვალა თუ მიუძღვნით, აი რას ნიშნავს რატოა ეს კარგი, ხო? ნახეთ, დამსაქმებელი და სტუდენტი. არა მხოლოდ საბჭოში, ექსპერტთა ჯგუფში, ხუთკაციან ექსპერტთა ჯგუფს რო ვუშვებ, ყველგან ნებისმიერ პროგრამის შეფასების დროს გნებავთ ავტორიზაციის დროს დაწესებულებას როცა ვაფასებთ, ექსპერტები, ექსპერტთა კორპუსი ჩვენ ყავს სტუდენტები და სავალდებულოა ჩვენთვის სტუდენტი იყოს ჯგუფში ჩასმული როგორც ექსპერტი და ასევე საბჭოშიც ისინი გადაწყვეტილებს. ძალიან დიდი ადამიანური რესურს მოითხოვს, იმიტომ რომ თქვენ აღნიშნეთ თავად, ხო, ყოველწლიურად ამხელა საქმის გაკეთება გიწევთ და ეს ექსპერტთა ჯგუფი მოითხოვს, რომ პროფესიული გადამზადება ცალკეა, ხო, რომელიც ხო. როგორ ხდება ამ ადამიანების მომზადება, იგივე სტუდენტის, იგივე განათლების ექსპერტი, იგივე დამსაქმნების, ესეც ხომ ცალკე რაღაცა შრომა არის და ასევე კი, ჩვენ მოგვიწია ასევე მიმართვა, ანუ ძალიან ფართოდ მიმართეთ უნივერსიტეტებს, თხოვეთ კონკურსები, რომელსაც ვაცხადებთ და ვეძახით სტუდენტ ექსპერტებს. რა თქმა უნდა, არის საშუალება რომ ნახოს, მოისმინოს, მაგრამ უნივერსიტეტების ჩავრთეთ, რომ რა შეიძლება ეხა ქონდა სწორედ. ყოველ წელს ვაკეთებთ მას, ისე ორი თემა გვაქვს. ერთი ახალი ექსპერტების მოზიდვა და მეორე არსებულების პროფესიული მომზადება, გადამზადება. ეს პროცესი ვერაზოს ვერ გაჩერდება. ამიტომ უდიდესი რესურსი ძირითადად ჩვენ ექსპერტები არიან, ჩვენი ელჩები, როცა მიდიან დაწესებულებაში, ჩვენი კულტურა, დამოკიდებულება, მიდგომა მათ მიაქვთ. ამიტომ ეს არის ხალხი, ვისთან ჩვენ გვაქვს მუდმივი კონტაქტი. კონტაქტი რას ნიშნავს? მუდმივი გადამზადება მათი პროფესიული განვითარებაზე ზრუნავს ხარისხის ცენტრი. Ну შესაბამისი რესურსებით, რა საკვირველია, ჩვენთან ადამიანური რესურსის სიმწირის ნაწილში მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის ეს პრობლემა ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ არსებობს ისეთი, ჩვენ გვჭირდება, როცა ექსპერტების მომზადება გადამზადებაზეა საუბარი, ეს თიმი, ეს გუნდი, რომელიც წლებია მოდის და აქვს ინსტიტუციური გამოცდილება, რა საკვირველია, რა თქმა უნდა ყარად და მდგრადად არის ხარისხის ცენტრი და არც არ მიდის ეს ხალხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი სიამოვნები, ცოტა სურთა აქვთ ხომ ეს სურვილი, რომ გარეთ მოხდეს გადინება. თუმცა გადინების მაჩვენებელიც არის მაღალი, მაგრამ ახლა მე როგორ უყურებ ამ საკითხს, გეტყვით. 7-8 ადამიანის გასვლა მოხდა ცენტრიდან 2021 წელს და სასწავლებდნენ უნივერსიტეტებში. ფერ არ დაგვიკარგავს. უნივერსიტეტი თუ არ იქნა ძლიერი, ხარისხის ცენტრი ძლიერი ვერ იქნება. ამიტომ ეს კადრების გადინებას ისევ უნივერსიტეტებში, უნივერსიტეტებს საკეთილდღოდ ჩვენთვის ფოდ მისასალმებელია. აი, როგორ ფიქრობთ, ეხა მისმის რომ ძალიან რთული იქნება ამ კითხვაზე ამ ფორმატში პასუხის გაცემა, მაგრამ ჩვენ ასე თუ ისე ვისაუბრეთ სკოლებზე, ხო? აი, უმაღლესებს რომ შევხედოთ, სად ვართ ახლა? აი, სოფლიო რუკას თუ შევხედოთ, აი თქვენი აზრით, სად არის ახლა მთავარი გამოწვევა და ვთქვათ, აი ეს ძლიერი მხარე, რომელიც დღეს უმაღლეს განათლებას აქვს. მე ისე ხა ძლიერი მხარე შეფასების დროს ბევრი კვლევა შეგვეძლო ერთად დაგვედო და გვენახა რა არის ძლიერი და სად მივედით და როგორ, მაგრამ ძალიან კარგად აჩვენა COVID პანდემიამ, სადა ვართ ახლა. ყველა ეს იყო რაღაცა, ნახეთ, აი კონკრეტული სტანდარტები როცა შემოდიოდა თეიკო სივრცეში, ეს არის ESG სტანდარტები, იქ ერთ-ერთი ქვე სტანდარტი არის მდგრადობის უზრუნველყოფა ისეთ სიტუაციაში, რომელიც არ არის დაგეგმილი, გაანალიზებს საიტნოტურ სიტუაციაში. მაშინ გვეკითხებოდნენ დაწესებულებს, რა საჭირო, ამას რატო გთხოვთ? და აი დღეს გვეუბნებია, რომ რა კარგია, რომ ეს გვასწავლეთ ჩვენ და ძალიან კარგად დავინახეთ, სრულიად, ну, უცებ ჩამობნელდა, ხო, კოვიდი რაღაცა, დაგვესხა თავს და დაწესებულებებმა ჩვენმა უმაღლეს საგამდაცებო არა მხოლოდ მათ გაართვეს თავი. რა თქმა უნდა, აქ იყო უდიდესი ძალისხმევა ჩვენი მხრიდან, მაგრამ კარგად დავინახეთ მათი მზაობა. ეხლა ეს მზაობები არის შედარებით და შეფარდებით, ეს ცალსახაა, მაგრამ ის რომ ჩვენ ხარისხის ცენტრის თვალიდან, რადგან თქვენ მეკითხებით, გაართვეს თუ არა მათ თავი და სად არიან და რა ეტაპზე არიან, ჩვენ ვართ იმ ეტაპზე, რომელსაც დემინგის ციკლი ქვია, ჩვენ ვერაზოს ვერავალ ზემო და ვერავინ ვერადის, იმიტომ რომ ხარისხის უზრუნველყოფა და განვითარება მუდმივ წრეს გულისხმობს და ჩვენ ვართ იმ წრეზე, როცა სისტემა ამბობს, რომ მე გადავდივარ სხვა ეტაპზე და ამას ქვია კლასტერული აკრედიტაცია. ჩვენ ვერ გადავიდოდით აქ, ეს ეტაპად რომ არ ჩაგვეთვალა, რომ რაღაცა ძალიან დიდი ეტაპი უკვე გავლილი გვაქვს. სამუშაო გვაქვს ძალიან ბევრი, მაგრამ თავარი ჩვენი ღირსება, თავარი ჩვენი მონაპოვარი ამ შემთხვევაში. ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს. ხა დღეს მხოლოდ ვისაუბრეთ, რას მივაღწიეთ, იმიტომ რომ დრო ცოტა გვაქვს. გამოწვევების მეტი რა არის? რას გავაკეთეთ ეს რომ გამოწვევა? კი, გამოწვევების მეტი რა არის, მაგრამ ეს გამოწვევების საიდან ამოვიდა და ამოლაგდა? ამ ურთიერთობებიდან და ამ თანამშრომლობიდან. ჩვენ უკვე უნივერსიტეტში
უნივერსიტეტების ჭრილში ვიცით, ვის რა გამოწვევა აქვს. ამიტომ ჩვენი თანამშრომლობა აღარ არის სირაქლე მას პოზა თვალში ნაცრის შეყრა და გაბრაზება. უნივერსიტეტები რამდენად ღიები არიან თქვენთან? გეუბნებით რომ თითოეული უნივერსიტეტის ჭრილში ვიცი ვის რა პრობლემა აქვს რეალურად და თუ კი რამე არ ვიცი ესე იგი მათაც არ ცოდნიათ მაშინ არა იმიტომ რომ არ ვენდობი და ვთქვათ არ გეუბნებიან ჩვენ მაშას ადამი კიდე ერთად გვაქვს მოსაძებნი კიდე რა ტიპის პრობლემა რომელიც ვერ დავაიდენტი აი ამ ეტაპზე ვარ ჩვენ რესურსი არსებობს იმისი რომ მოხდეს ვთქვათ ან პრობლემების იდენტიფიცირება უკვე პირველი ნაბიჯიალი და ვთქვათ გადაჭრა პრობლემების ესეც რესურსი არსებობს ყველანაირი მხარდაჭერა აქვს თქვენიცით სახელმწიფოსგან და კერძო უნივერსიტეტებზე როცა ვსაუბრობ სტანდარტი არ მისცემს თვითონ ის წესი მოდი ასე ვთქვათ საშუალებას რომ სხვანაირად მოიქცეს სხვა შემთხვევაში ჩვენ მას როცა სახელად ვარქვევთ საგან განმანათლებლო დაწესებულებას, რომელმაც უნდა მისცე შესაბამის ხარისხიანი განათლება სტუდენტს, რადგან უმაღლესზე ვსაუბრობთ, სხვა შემთხვევაში თუ მას რესურსი არ აქვს, თქვენიც თეიკო რომ შეფასების სკალა ისეთი მოქნილია, კიდე არა ხომ აღარ არის, ამიტომ განვითარება თუ შეუძლია, პულსი თუ ესინჯება, კარგი გაგებით, ის მინიმალურ სტანდარტს თუ აკმაყოფილებს, შემდეგ გეგმა უწესდება მას ერთ წელიწადში სად უნდა ავიდეს, შემდეგ სად უნდა ავიდეს და ამას მიყვება მუდმივი მონიტორინგი, ისე რომ ვერც ერთ საგანმანათლებლო დაწესებულება ვერ იყოს არც ხარისხის ცენტრი არ ამბობს რომ დღეს ჩვენ გვყავს სივრცეში ისეთი დაწესებულებები რომელსაც ვთქვათ პულსი არ ესინჯება თუ ასეთი გვყავს შესაბამისი ავტორიზაცია აკრედიტაციები თუ კი და თარ არიცით ხანდახან არის ხომ და სულ აი ასეთი შეკითხვა და დავასრულებ რომ აი მე მქონდა კარგი შეფასება სადღაც ოდესღაც და ეხლა რაღაც არ ამაქვს საქმეც ამაშია სწორედ რომ ეს არის კიდევ ერთხელ მუდმივი განვითარება, მუდმივი წრე, ხარისხი, მე სრული შესაბამისობა მაქვს თუნდაც სრული რომ მქონდეს კონკრეტულ სტანდარტში, არაფრით არ ნიშნავს იმას, რომ შენ უნდა ხა გაჩერდე და მაშას ადამი არაფერი გასაკეთებელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ზუსტად განათლება არის ის სფერო, სადაც მუდმივი რომელიც მუდმივად უნდა ვითარდებოდეს და მოდით 2022 წლით დავასრულოთ. მთა ისევ და ისევ გამეორდები ამ კითხვით, სათხედავთ მთავარ გამოწვევას და აი ყველაზე ისეთი მთავარი მიზანი და აი მთავარი გზავნილი რომელიც კიდე 2022 წელს პირველი 2022-ში მეგობრებო ვიწყებთ საჯარო სკოლების ავტორიზაცია თვითონ ავტორიზაციის პროცესი ცოტა მერია მაგრამ აი ზოგადი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის იმ დიდ პროცესს რომელზეც ბევრი ვისაუბრე ასე მგონია ხო აი ამ დროში რაც საშუალებას მომეცა თავარი გამოწვევა არის ის რომ კონსოლიდირება მოвахერხოთ და მოвахთინოთ თქვენი ყველასი ერთად უნდა დაგვიჯეროთ რომ მართლა გვინდა ჩვენ რომ ერთხელ და სამუდამოდ მივხედოთ სკოლებს და მივხედოთ ზოგად განათლებას და აი ამ კონსოლიდირების ნაწილში თავარ გამოწვევა აქ ხედავ ერთი ნდობა რომელსაც ჩვენ ისეთ ასე მგონია რომ არ გვექნება პრობლემა მაგრამ დრო გვაქვს ძალიან ცოტა ეს არ უნდა გაგვეწელოს ჩვენ დრო იმისათვის რომ ყველა ერთად ჩაერთოს ამ პროცესში რადგანაც ცალკე ხარისხის ცენტრი ვერაფერს ვერ გააკეთებს ამიტომ ძირითად გამოწვევას აქ ხედავ მე ზოგადი განათლების მიმართულებით და ეს არის ძირითადი თემა რომელზეც აი შემიძლია ახლა გითხრათ რომ ამის მეტი აღარ მეფიქრება რა შეიძლება იყოს ყველაზე დიდი გამოწვევა იმიტომ რომ ჩვენ ვიწყებთ ძალიან ძალიან მნიშვნელოვან რეფორმას, რომელმაც უნდა განაპირობოს არა მოკლევადიან პერსპექტივაში, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში. აი უკუკავშირთან დაკავშირებით. უკეთესი ხარისხი განათლებისა. უკაცრავად რომ შეგაწყვეტინეთ უკუკავშირთან დაკავშირებით, როდესაც თქვენ განიხილეთ სამოქმედო გეგმა დაინტერესებულ მხარეებთან, საინტერესოა აი მათი რეკომენდაციები და მათი რჩევები აი ამასთან მიმართებაში. აი რა იყო და რომელიც თქვენ გაითვალისწინეთ და შესაბამისად აისახება და აისახება. ისიც როგორ ვაკეთებთ იმდენად მოდი პირდაპირ ავტორიტეტულია ჩვენი სააგენტო და ეს მიაღწია თავისი შრომით, ბევრი ადამიანით, ძალიან კეთილსინდისიერებით და შემდეგ რომ ძირითადად მოდის ხოლმე დადებითი უკავშირებით, ეცით რას ვაკეთებთ თეიკო? როცა ესეთი განხილვები გვაქვს, ნუ პირდაპირ გამოკითხვაზე მივდივართ, რომ იქნებ რამენაირად ჩვენ თვითონ ამოვიღოთ ის საკითხები, რომელიც შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ და იყოს ჩვენთვის ძალიან ძალიან საინტერესო. ამიტომ თუნდაც გამჭვირვალობის თვალსაზრისით, ჩართულობასთან თვალსაზრისით, იყო კონკრეტული კიდე უფრო მეტი რეკომენდაცია, რომელიც ჩვენ სამოქმედო გეგმაში ავსახეთ და ერთს გეტყვით, არამხოლოდ სტანდარტების გაზიარება, არანაირი ინიცირება ჩვენგან არ მიდის თუ არ არის დაწესებულებები ჩართული და არ ვიღებთ უკვე კავშირს. უფრო მეტის, როდესაც ექსპერტებზე ვსაუბრობ და თქვენ გესაუბრეთ მე და გითხარით, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი სისტემისთვის ექსპერტი, ექსპერტთა საქმიანობის წესს ამტკიცებს ცენტრის დირექტორი. ეს არ არის მინისტრის აქ ცენტრის დირექტორი.
და ექსპერტ ჩვენ ვარ დამსაქმებელი და ის არის ჩვენთან დასაქმებული. ექსპერტთა საქმიანობის წესის გადახედვა მოხდა 2021 წელს და ჩვენ ყველა დაწესებულებას გავუზიარეთ და ვკითხეთ. იქნებ გაქვთ უკეთესი ვერსია, იდეა, აი ჩვენ ასე ხვეცთ ექსპერტთა საქმიანობის წესს და ძალიან საინტერესოა როგორ უყურებს დაწესებულება ექსპერტს და ამიტომ ასეთი უკავშირებიც მივიღეთ. ისე რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი ძირითადი მიღწევა რომ შევაჯამო მთლიანად ეს საუბარი, საქმე ძალიან ბევრია გაკეთებულად, კიდევ უფრო მეტი გვა გასაკეთებელი წინ, რა თქმა უნდა, როცა ბევრი საქმე კეთება, მერე ბევრი ჩდება, მაგრამ თავი არის რომ ჩვენ შევძელით კონსოლიდირება და იმ კულტურის ჩამოყალიბება, რომ განათლების ხარისხზე ზრუნვა ვერ იქნება მხოლოდ ერთი დაწესებულების და ერთი ასე ვთქვათ ცენტრის ფუნქცია მოვალეობა და აქ ყველა უნდა ვიყოთ ჩართული. ეს არის ჩვენი ძირითადი მიღწევა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებას გესურვებ და განათლება მართლაც ეს არის ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და თითოეული ჩვენგანის წვლილი თუნდაც ძალიან პატარა არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ის თემა, რომელიც ყველას გაინტერესებს და რომელიც ყველას გვეხება და ამიტომ ძალიან დიდი მადლობა აი ამ ინფორმაციის გაზიარებისათვის. თამარ მახალაშვილი, განათლების ხალისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი იყო ჩვენი გადაცემა. და ანგარიში ვებგვერდზე შეუძლიათ ნახონ ასევე, ძალიან საინტერესო იქნება, უფრო კი დაწვრილებით ანგარიში. და შეუძლიათ ასევე კომენტარები. რა თქმა უნდა, გვაქამსა სოციალურ მედიაში და ორგანიზაცია არის აბსოლუტურად ღია და მოხდება ამ კომენტარების გაზიარება, შესწავლა და ასე შემდეგ. თამარ მახალაშვილი, განათლების ხალისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ეს იყო გადაცემა საუბრები განათლება.